მათ გამარჯობათ, ჩემი სახელია ავთანდილ ჭუბურიძე და დღეს მე გადავიღე Minecraft-ს. დღეს მე გადავიღე Minecraft-ს, იმიტომ რომ იმდენი ხანი არ მითამაშია. ბევრი ხანი არ მითამაშია. Ну, ეხა მე ვარ CD-ში. ერთი CD არის, TV ქვია. თუ გინდა თქვენ ჩადეთ ეს CD და ნუ რაღაცები მაქვს გაკეთებული და მოდი დავიწყოთ. ესა ჩემი სახლი. ეს რაღაცები მაქვს გაკეთებული, აღვაშენე რაღაცები. ხო და ხახეები მჭირდება ძალიან ბევრი. ხო და ეხლა მოდით. უნდა მოკლე 4 პური შევჭამოთ და ანკესი ავსტიკები არა მაქვს. ძალიან მაგარია. მე რავქნა. აჰა. და უნდა ვქნა. ეს უნდა. всё. ერთი დავტოვოთ. ალბუშოს. ფომავსი რა. მოდით. გავაკეთოთ ახლა სტიკ. გავაკეთოთ ახლა სტიკ ეს. და წავედით მე. აი, ამასონ. წავედით ახლა ვითევზოთ. ცოტა ცუდი ვერსია. მაგრამ მიყვარს ცუდი ვერსიები, იმიტომ რომ მე მულტიპლეიერში ვთამაშობ და მაგრამ მომწონს. ბანძობ გინ ბანძობ ვერფისი იყოს გინ მაგარი მულტიპლეიერში სულ ვითამაშე. მოიცა ეხლაც. ჩემ ცხვარი. ო, ოდი წავაღები. წამოდი. დროზე. მია? მოდი, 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 ორქნო, ორქნო. ორქნო ჯერ. ჩემთან ლუქსონა გეიმერია. ლუქსონა გეიმერი და ლუქსონა გეიმერი არის ჩემი ნათესავი სხვათა შორის. ჩემი ყველაზე ახლო ნათესავი. მისალმე ლუკა. ეს სიმამდვილეს ლუკა ქვია. მაგ მისი ნახეთ მისი ჩანელი და ლაიქით და subscribe-ით ლუქსონა გეიმერის არხი და მაგარი ვიდეოები უდევს ძალიან და დავლაიქოთ და subscribe-ოთ მადლობელი იქნება. ხო ლუკა. ოპლაც ოპა ოპა ой о фак опа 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 ну я хам ферма надо гавакто рагаца мицаши ферма бევრ ცხვარი მეკოლება он мечиш кош. Так и бебе на ковкито. Эс ყამილი შეგონა. ეს ყამილი სამჯერ გადმოვიდა ჩემშულმა. ბალკონზე მიგახარ ბაქოში და მაგიდაზე სამჯერ გადმოვიდა. ой, жовра диверис. აი, ესეთი პატარა ფერმა მექნება.
Mareha și Gâceol. Gâceol, da, ca o ala mai, ca o adite. Mare, eu se da, ce-o da ce-au tăcări cu emot. Gen, îi se genul dacă mă gătem în am. Gen, anu, e că ce-o da hain, da, bă, mere mă ai vă de lept. Mă au răsat să-ți bădășim. Țalian de bădășim. Hoplați, da, hei, mici de bani, mi tot rău. Hoplați, Ce-am gătit biblioteca. Hai să... Da... Ce-am tanare, ce mi dați? Camar ciupa. Honda. Da, mi-n tot. Ho, aha. Ki bebi mi-n tot. Mere s-a te zau ta oar. Ha, ce mi da gaua. Da, marto, mi da luxona, da, ce bit. Să te mențeahe la luxona să te dahe. Dacă se ranță ca baghete. Ranțchi bebe ca baghete. Luxona mirce urși meu nebano. Rame ca baghete o mirce urși. Rega baghete luca. Rega baghete. Mere gatavese videos imastan. Babi, khara gawa kito. Bra. Ho. Mere gawa kito sakhli. Sakhli, ma sakhli kakadeba anchedeba. Deba. Anchedeba. Aba ra unde gawa kito. Super mă s-o achete pe ham. Cai. Mă cali să-ți mi la ta. Ocular, minda. Ta să-ți mi-a sargic de eps. Marto matcol să ghicul de eps. Nu matcol îți dau așa, nu mă gare de față. Tu ghi... Mergi mă cali. E sezonii unda... Ca o agzelu să trați... Aseri am de. Ho. Mădi. Ce-ai de? Da, mă să că câte haut. Oi me, rămi șuile, bă. Rasuza, mă, mă, ps. Arun, mă rog, au Rastu sau? Ne arvici, arvici la unde ocuna. Dar și-am duc să anume mindaro, dacă trebuie oașină în holme, am sezon și da. Mitar trebuie oașină. Da, ți-a arăt comentare. Ertu-te... Ho, ui, sudamă, da, da, mă uit, da, unde am avut o dificultate, da, hani. Aia este, mă uit, da. Mă uit, zombi, unde am avut o dificultate, troha. Troha, mi-a dat un bău. Agar, e rep videos. Videos. Da, bă, camera, tu mare.
Minecraft-ში. იმიტომ რომ დაგამდა. ნახე, ჩემი და გავა. დავაპაუზებ და გავა. ნუ აგრძელებთ. ლუქსონა გავიდა. ვაი. ხო, ჰარდკორი. ჰარდკორი. ვაი. ესე იგი არა. ჰარდკორი. ჰარდკორი. მოდი თაკა ზომბებო, ზომბებო. მოდი თაკა ზომბებო, თითქოს ჭეტია. მაგრამ იჭედავს. ო, ჩემს ტიკი. ახლა რას მიზამი ზომბები წარმოიდგინე. გოთა ის. კორია და გვიჩებიც არიან. ო, ფაილე კრიპერა გეშელ. ხაზე გაკეთება არსენილია. ზომბები ვილიჯერები გახადეს ზომბები. ჩემი საწოლი. ჩემი საწოლი საწავიდა. უბრალოდ გამქრალია. ჩემი რაღაც ო ჯერ გავათენებდი ჩემი რაღაცებს და უნებ მე. გაჭედა და მოგიტო მოყვდი. ზომბები ჭიანიეს და ჩემი რაღაცები გაჭედა. სანამ ზომბი ჩემთან მოვიდა, მოკვდა უკვე. ფიზიკას გავიგე. წავალე ხან. რარიანაკ. აი აქ აქ ხნებიან. აა არა. მოდი ხსნა, სამჭი გაგერჩა. სამფრიც, სასკადაგერო.
ნახვამდის თუნდანეთა დღე ავთანდილ პოლიტიკა.